ხარდა გეყარება წიგნები თქვენ არაჩვეულებრივი იმედი იქნება ჩვენი მომავლისა და ჩვენი საქართველოს. მე მყავს ორი ჩიტი, ერთი თქვენ ბაღში გამოშვებული, მეორე კიდე აქეთ ბაღში და მომიტანეს ამბავი, რომ ამ ბავშვებმა იციან ძალიან კარგი ლექსები, ძალიან კარგი სიმღერები და მე ახლა თქვენი ნებართვით უნდა მოგისმინოთ ჩვენ დამსწრე საზოგადოება. პირველი საოცრება, დედა შემო, გულია შენი, მეორე საოცრება, სიტყვა შენი, მესამე საოცრება, შენი ღვინია, მეოთხე საოცრება, სემია შენი, მეოთხე საოცრება, წმენა შენი, მეექვსე საოცრება, ლოცვა შენშვიდე საოცრება, სულია შენი. ცოტნე ვინც ლექს სიტყვის ფეხზეა? ეს ვარდები ყვავილები, ყველა ჯიშის ყველაფერი, თაბარი და მწვერვალები, ჩვენი არის ყველაფერი, ჩვენია და ჩვენ მაულ, რომ არავინ გადათელოს, გაუმარჯოს დედასამ საყვარელ საქართველოს. ვიზი ბენიშვილი. დედის ძედა, დედის პური, დედის ხელი, დედის გული, აი ჩემი სიცოცხლე და აი ჩემი სიხარული, დედის ლოცვა, დედის კოცნა, სანეტარო დედის ნანა, აი ჩემი სიბძლის არო, აი ჩემი ანა განა. ბაღი და ბედნიერი, ღამე მომენაწრა, ღამემ შემაშინა დედა, ომე რომ შემეძლოს ათმახს და კიდემეს ასმას გაცოცხლებდი დედა, ვარსკვლავებ ჩაეძინოთ, ღამე იფეფრება, შერაღას უცდი ნეტა, გეყოფამდენი ფიქრი და წუხილი, შენც დაისვენე დედა, ყველა დედას და შენც ჩემო დედიკო, ასმას გაცოცხლებდი შემება. ახლი მე ლიმე, დედა.